ზუგდიდში გზების რეაბილიტაციის მასშტაბური სამუშაო მიმდინარეობს ახალი საფარიგება სარაჯიშვილის სამეგრელოს მელიქიშვილის და ჭანტურიას ქუჩებზე. ზუგდიდში წელს 10 ქუჩის ხელახლა მშენებლობა და აზე მეტი ქუჩის რეაბილიტაცია დაგეგმილი. გზების პრობლემა წყლისა და წყალარინების დაქსელვითმა სამუშაომ გამოიწვია. ქალაქში მანამდე ცენტრალიზებული მიწისქვეშა სისტემა არ არსებობდა. ზუგდიდის ავტოსადგურის უბანში რამოდენიმე ქუჩის ასფალტით მოწესრიგება მოხდა, დაგრება მოხდა ასფალტის საფარის. ეს არის სარაჯიშვილის ქუჩა, სამეგრელოს ქუჩა, ახლა ჩვენი მიყოფები ჭანტურიას ქუჩაზე. დღეს უპრეცედენტო დიდი მოცულობის სამუშაოები ჩატარდა. ეს პროცესი გაგრძელდება. წყალსადენის მშენებლობა დამთავრებულია, თითქმის ბოლომდე მიყვანილია. კანალიზაციის სამუშაოები დამთავრებულია, კეთდება გზები, იგება ასფალტი. რაღაც საოცარი სისწრაფი და მაღალი ხარისხის, ეს მისასალმებელია, რა თქმა უნდა, ხალხი კმაყოფილია.